ჰაერის დაბინძურებით მოსალოდნელი საფრთხეებისა და პრობლემების თავიდან ასაცილებლად ლონდონის ქუჩებში ინოვაციურ ტექნოლოგიას დასდავენ. ცოტა ხნის წინ ლეიტონში დამონტაჟდა ჰაერის განწმენდი ფუნქციით აღჭურვილი ხელოვნური ხე, რომელიც ქალაქს დაბინძურებული ჰაერის განწმენდს. City's Tree, ანუ ქალაქის ხე, რომელსაც რეალურად ხის ფორმა არ აქვს, მაგრამ ფაქტიურად ჰაერს ფილტრავს. დაახლოებით 4 მეტრის სიმაღლისა ორივე მხრიდან დაფარულია მცენარეული საფარველით. ქალაქის ხე 275-ზე მეტი ზრდასრული ხის სამუშაოს ასრულებს და წლის განმავლობაში 240,000 კილოგრამ ნახშირორჟანგს შეიცავს. ასევე შთანთქავს მტრის ნაწილაკებს, აზოტის დიოქსიდს და ოზონის აირებს.